As Horis Hollets mean the Huism Joblis Hattis, Xenebis dressed and the Kashire bit Sakartolos, Sabatriarcum Kanshadeba Garcella. Mimartus texti journalist steps a halse his head at Auklachetis Metropolitma Theodorum Gatsno. Vinaidan Amatalis Texmet Chidmet Mice, Pirvelat Idresa Sauleba, As Horis Hollets mean the Huishoblis Hattis Shemobzaneba de Dakalakshi, Sakartolos Ecclesiam, Umjobesad Michnia, Est Rebi, Lotsuitim Slelo Bebit, Dam Sahurebit Agenishnos. Ჩვენი სურვილი გაითვალისწინეს შემოქმედებითმა კოლექტივებმა, არასამთავრობო ორგანიზაციებმა და საზოგადოებრივმა ჯგუფებმა და 17 მაისისათვის ოჯახის სიმდკიცის და სიწმინდის დაცვის დღისადმი მიძღვნილი მათ მიერ დაგეგმილი ღონისძიებები გააუქმეს, რისთვისაც დიდ მადლობას უხდით მათ. ამიტომაც 16-17 მაისის განრიგი ასეთია. 16 მაისი შაბათი At საათზე მღვდელმთავრები და მოძღვრები წირვას აღავლენენ სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში. 14 საათზე ხატებთან ერთად დაიწყება ავტობუსებით და მსუბუქი მანქანებით მსვლელობა ცხეთიდან თბილისისკენ ვარდების მოედნამდე სასტუმრო რედისონთან. 15 საათზე მღვდელმთავრები, მოძღვრები და მრევლი აწყურის ღვთისმშობლის და წმინდა ანდრია მოციქულების ხატებს ვარდების მოედნიდან ფეხით წააბზანებენ სამების საკათედრო ტაძრისაკენ. 17 საათზე სამების საკათედრო ტაძარში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი გადაიხდის პარაკლის და დალოცავს მრევლს. ხალხს დაურიგდება აწყურის ღვთისმშობლის ხატები და ყველას ცხებენ წმინდა ადგილებიდან ჩამოტანილ ზეც. 17 მაისი კვირა სამების საკათედრო ტაძარში სადაც დაბზანებული იქნება აწყურის ღვთისმშობლის ხატი და სხვა სიწმინდეები, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი აღავლენს წირვას და გადაიხდის პარაკლის და წაკითხული იქნება გვარების და ოჯახების კურთხევის ლოცვა. კათოლიკოს პატრიარქის სიგელი გადაეცემა ჩვენი ეკლესიის წევრ მრავალშვილიან ოჯახებს, განურჩევლად ეროვნებისა. შემდგომ კი ხალხს დაურიგდება დღესასწაულთან დაკავშირებული ბროშურები. Gujera, აწყურის ღვთისმშობლის ხატისადმი გამოვლენილი ჩვენი სასოების სანაცვლოდ გაცხადდება ყოვლა წმინდა მარიამის ნათქვამი. დიდად შევეწიო ამ ხატით მონაწილესა მას ჩემდა ხვედრებულსა ქვეყანას. ამინ. გორისა და ატენის ეპარქიაში დღეს დილიდან განსაკუთრებული სიხარული იყო. Goris Kolat Minda ღვთისმშობლის შობის სახელობის ტაძარში, აწყურის Kolat Minda ღვთისმშობლის ხატის ასლი მიაბრძანეს. Ამ ფაქტთან დაკავშირებით სადღესასწაულო წირვა სამთავისისა და კასპის ეპისკოპოსმა დამიანემ სხვა სასულიერო პირებთან ერთად აღავლინა. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ მღვდელმთავარმა შეკრებილ მრევლს სიწმინდის მნიშვნელობა განუმარტა და დღევანდელი დღე მიულოცა. Აწყურის ღვთისმშობელი საქართველოსთვის განსაკუთრებული ხატია, ის დაკავშირებული არის Andrea პირველწოდებულთან. Როდესაც Andrea პირველწოდებული დედა ღვთისმშობლის კურთხევით საქართველოსკენ წამოვიდა, დედა ღვთისმშობელმა მას ხელთუქმნელი ხატი გამოატანა. ეს იყო დედა ღვთისმშობლის ლოცვა კურთხევა საქართველოს მიწა-წყალზე. Andrea პირველ წოდებულზე შეიძლება ითქვას, რომ ის ასე ვთქვათ საქართველოს ნათლია, რომელმაც პირველმა მოიტანა საქართველოში მართლმადიდებლობა. ქართველმა ერმა მიიღო ქრისტიანობა, მართლმადიდებლობა და ყველაზე საინტერესო და ყველაზე ასე ვთქვათ საამაყო არის ის, რომ არასოდეს არ ჩავარდნილა ქართველი ერი მწვალებლობაში. Რა თქმა უნდა, ეს ღვთის წყალობა, ღვთის მადლია. ჩვენ დედა ღვთისმშობლის წილხვედრი მიწავართ და დედა ღვთისმშობელი გვიფარავს. დღევანდელ დღეს ძალიან უჭირს საქართველოს, უჭირს იმით, რომ აგერ ერთი მესამედი ფაქტიურად ზედა დროებით არ გვექვემდებარება ჩვენ, მაგრამ ეს ღვთის განგებულებაა და ჩვენ მასში ვერ ჩავწდებით. ალბათ ისევე ჩვენი ცოდვების ბრალია. მაგრამ მოვა დრო,
რომ საქართველოს ისე მთლიანი იქნება. ის ლოცვა კურთხევა, დედა ღვთისმშობლის ლოცვა კურთხევა მოეფინება მთლიანად მთელ საქართველოს. გაერთიანდება მთლიანად საქართველო და ჩვენ როგორც მისი ერთგული შვილები ყველა ვიქნებით რა თქმა უნდა ამაღლებულად. ხატი არის წინა სახე, ანუ სარკმელი არის ზეცაში, როგორც ეკლესიური სწავლება, დოგმატური სწავლება გვასწავლის და თუ ხატი მოგრძან და აწყურის ღვთისმშობლისა, რომელიც არის ხელთუქმნელი, რომელიც დაკავშირებულია უშუალოდ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელთან, ჩვენ თვლით და გვიხარია, რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი შემოვიდა დღეს ჩვენ ეპარქიაში, დალოცა ჩვენი ეპარქია, ჩვენი ეპარქიის თითოეული მაცხოვრებელი და ღმერთმაინებოს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ლოცვითა და მეოხებით სიყვარულში გაერთიანება ჩვენი ერისა და შემდეგ გაერთიანება მთლიანად საქართველოს. ეს ჩვენთვის უდიდესი ბედნიერება, ეს ჩვენთვის სიცოცხლის წყაროა, იმედი. სააქაოც და საიქიოც. შველა მთელი ქართველი ერის, მთელი ჩვენი ოჯახის საქართველოს ქრისტიანული სამწყოს უდიდესი ბედნიერება. ყველას გვფარავდეს სამწმინდა ხატის მადლი. მთელ საქართველოს, სრულიად საქართველოს. ჩვენს ქალაქს ძალიან დიდი მადლია ჩვენი ქალაქისთვის ამ ხატის მობრძანება და თითოეულ ოჯახს, თითოეულ ქართველს ფარავდეს მისი მადლი. გორის საკათედრო ტაძარში საღვთო ლიტურგიის დასრულების შემდეგ ლოცვითი მსვლელობა შედგა. სასულიერო პირებმა და მრევლმა სიწმინდე ეკლესიიდან გამოაბრძანეს და ქალაქის ქუჩები გალობით მოიარეს. აწყურის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატმა საქართველოს დალოცვა 10 მაისს ბათუმისა და ლაზეთის ეპარქიიდან დაიწყო. 13 მაისს სიწმინდე აწყურის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სახელობის ტაძარში დააბრძანეს. მრევლს ხატის მოლოცვის შესაძლებლობა ბორჯომსა და ხაშურშიც ჰქონდა. 16 მაისს კი აწყურის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის ხსენების დღეს სიწმინდე დაბრძანებული იქნება სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში, სადაც საღვთო ლიტურგია დილიდანვე აღევლინება. ღვთისმშობლის ხატის ასლს მცხეთიდან თბილისში მანქანებით ჩამოაბრძანებენ. 15 საათზე კი ვარდების მოედნიდან ლოცვითი მსვლელობით გადააბრძანებენ ყოვლადწმინდა სამების საპატრიარქო ტაძარში, სადაც პარაკლის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი კოპოსი და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტი, უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე აღავლენს. გიორგი ჩუბინაშვილის სახელობის ქართული ხელოვნების ისტორიისა და ძეგლთა დაცვის ეროვნულ კვლევით ცენტრში მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლის გელათის მონასტრის არქიტექტურული ანსამბლის მართვის გეგმის წარდგინება გაიმართა. წინასწარი მონახაზი ცენტრმა 2013 წელს შეიმუშავა. 2014 წლიდან დღემდე კი კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერითა და საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდის დაფინანსებით ცენტრმა მონასტრის მართვის გეგმის შესახებ პროექტი შეიმუშავა. გეგმის მიხედვით იუნესკოს მოთხოვნით ნების შესაბამისად შემუშავდა ინტეგრირებული მიდგომა, რომელიც ძეგლის განსაკუთრებული ღირებულების დაცვას და ბუფერული ზონის კულტურული, ეკოლოგიური, სოციალური და ეკონომიკური ასპექტების დაცვას გულისხმობს. კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მიერ იყო ინიცირებული იუნესკოს და მსოფლიო მემკვიდრეობის ორგანიზაციის სტანდარტების შესაბამისად შემუშავებული იყო გელათის უნიკალური ძეგლის მართვის გეგმა, რომელიც მიზნად ისახავს ყველა მხარის მონაწილეობით მისი ეკონომიკური, სოციალური, კულტურული და ფასეულობების გათვალისწინებით და დაცვით შემუშავებული იყო გეგმა, რომელიც ასე ვთქვათ გაზიარებული იქნებოდა ყველა მხარის მიერ, ჩართული იქნებოდა ყველა დაინტერესებული მხარე და რაც მთავარია, საშუალებას მოხსენდა კიდევ ერთხელ გაგვიაზრებინა ამ მნიშვნელოვანი კულტურული მემკვიდრეობის ობიექტის, როგორც მსოფლიო მნიშვნელობა, ასევე ზოგადად მისი პოტენციალი და მისი განვითარების ასე ვთქვათ შესაბამისი მართვის გეგმა. პროექტს ამ მართვის გეგმის მომზადება, ეს არის იუნესკოს ერთ-ერთი უპირველესი მოთხოვნა, რამდენიცაც გელათი არის მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლი, მას სჭირდება რომ კონდეს მართვის გეგმა თანამედროვე მსოფლიო სტანდარტების შესაბამისად. ისედაც ასეთი გეგმა, საერთოდ როდესაც გაქვს ისეთი მნიშვნელოვანი ძეგლი, როგორც არის გელათის მონასტერი, გეგმა მას უნდა კონდეს მართვის გეგმა. უძველესი ქართული მოჭედილი ძეგლების დიაგნოსტიკა.
ამ სახელწოდების პროექტის წარდგინება ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში გაიმართა. შეხვედრას ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში რიჩარდ ნორლანდი დაესწრო და რესტავრირებული ხელნაწერები დაათვალიერა. პროექტი 2014 წლიდან განხორციელდა და მის ფარგლებში ცენტრში დაცული მე-13-მე საუკუნეების ხელნაწერების მოჭედილი ყდების დეტალური შესწავლა მოხდა. სიახლე დოკუმენტების სამომავლო რესტავრაცია კონსერვაციის მიზნით დაზიანებების დიაგნოსტიკასაც გულისხმობდა. პროექტში ქართველ რესტავრატორებთან ერთად უცხოელი სპეციალისტები ჩაერთვნენ და 56 მოჭედილი ყდა შეისწავლეს. ხელნაწერთა ერთ ნაწილს აქვს ძალიან ძვირფასი ყდები, ლითონით მოჭედილი ყდები, რომელთაგან არის გამორჩეული ბექა და ბეშქენ ოფიცრების მიერ მოჭედილი წაროსთავისა და ბერთის სახარებები მაგალითად. მიუხედავად იმისა, რომ ამ ყდების ნაწილი კარგად იყო სამეცნიერო საზოგადოებაში ცნობილი, ერთიანი დიდი პროექტის საგანი არასოდეს გამხდარა და ამ პროექტმა ამერიკის საელჩოს დაფინანსებით მოგვცა საშუალება რომ მომხდარ იყო დიაგნოსტიკა. მინდა მივულოცო ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს, რომელიც საქართველოს ისტორიას ცოცხლად ინახავს, ამ პროექტის წარმატებით დასრულება. ინიციატივის განხორციელებაში ამერიკის საელჩო აქტიურად ჩაერთო და ჩვენ ერთად ვიზრუნეთ საქართველოს მემკვიდრეობის შენარჩუნებაზე. უძველესი ქართული მოჭედილი ძეგლების დიაგნოსტიკა. ამ სახელწოდების პროექტის წარდგინება ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში გაიმართა. შეხვედრას ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში რიჩარდ ნორლანდი დაესწრო და რესტავრირებული ხელნაწერები დაათვალიერა. პროექტი 2014 წლიდან განხორციელდა და მის ფარგლებში ცენტრში დაცული მე-13-მე საუკუნეების ხელნაწერების მოჭედილი ყდების დეტალური შესწავლა მოხდა. სიახლე დოკუმენტების სამომავლო რესტავრაცია კონსერვაციის მიზნით დაზიანებების დიაგნოსტიკასაც გულისხმობდა. პროექტში ქართველ რესტავრატორებთან ერთად უცხოელი სპეციალისტები ჩაერთვნენ და 56 მოჭედილი ყდა შეისწავლეს. ხელნაწერთა ერთ ნაწილს აქვს ძალიან ძვირფასი ყდები, ლითონით მოჭედილი ყდები, რომელთაგან არის გამორჩეული ბექა და ბეშქენ ოფიცრების მიერ მოჭედილი წაროსთავისა და ბერთის სახარებები მაგალითად. მიუხედავად იმისა, რომ ამ ყდების ნაწილი კარგად იყო სამეცნიერო საზოგადოებაში ცნობილი, ერთიანი დიდი პროექტის საგანი არასოდეს გამხდარა და ამ პროექტმა ამერიკის საელჩოს დაფინანსებით მოგვცა საშუალება რომ მომხდარ იყო დიაგნოსტიკა. მინდა მივულოცო ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს, რომელიც საქართველოს ისტორიას ცოცხლად ინახავს, ამ პროექტის წარმატებით დასრულება. ინიციატივის განხორციელებაში ამერიკის საელჩო აქტიურად ჩაერთო და ჩვენ ერთად ვიზრუნეთ საქართველოს მემკვიდრეობის შენარჩუნებაზე. საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში რესტავრაცია კონსერვაციის განახლებული ლაბორატორიის წარდგინება გაიმართა. განყოფილება გრანიტის ზედაპირიანი სპეციალური სარესტავრაციო მაგიდებით აღიჭურვა. ინვენტარი სრულად შეესაბამება არსებულ სტანდარტებს და როგორც სპეციალისტები აღნიშნავენ, საუკეთესოა ტყავის დასამუშავებლად, წიგნების ყდების დასამზადებლად, ძველი დაზიანებული გარეკანის აღსაღდგენად და ბიბლიოთეკის ფონდებში დაცული იშვიათი გამოცემების სარესტავრაციოდ. ძვირადღირებული ინვენტარი კომპანია კამარამ დაამზადა. დღესვე ლაბორატორიის წარდგინების პარალელურად ბიბლიოთეკასა და პარტნიორ კომპანიას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის კონსერვაციისა და რესტავრაციის ლაბორატორიაში მოეწყო ახალი ინვენტარით აღჭურვა. შესაბამისად გულისხმობ იმას, რომ შემოვიტანეთ ახალი მაგიდები, რომელიც სპეციალიზირებულია და სწორედ რომ რესტავრაციისთვის არის გამიზნული, სადაც ჩვენი თანამშრომლები შეძლებენ ჩვენი მნიშვნელოვანი გამოცემების და მათ შორის იმ გამოცემების, რომელიც ამ შემთხვევაში რარიტეტულია, შეძლებენ მის დამუშავებას. ამ ყველაფერში გვერდით დაგვიდგა და ასე ვთქვათ სპონსორობა გაგვიწია კომპანია კამარა, რაც კარგი მაგალითია საჯარო სექტორისა და კერძო კომპანიის თანამშრომლობისთვის. კომპანია კამარასთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეროვნულ ბიბლიოთეკასთან მეგობრობა და თანამშრომლობა. ჩვენ მოვამარაგეთ რესტავრაციისა და კონსერვაციის ლაბორატორია სპეციალური მაგიდებით და ეს მხოლოდ დასაწყისია. მომავალში მუდმივად გაგრძელდება თანამშრომლობა და ჩვენი მხრიდან ყველაფერს გავაკეთებთ, რომ დავეხმაროთ ამ ძალიან მნიშვნელოვანი საქმის წინ წასვლას. სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში დარგობრივ ინგლისურში კონფერენცია გაიმართა.
რომის სამართალი ანტიკური ხანიდან დღემდე. ამერიკის შეერთებული შტატების, დიდი ბრიტანეთისა და საქართველოს სასამართლო სისტემები, მათი საერთო და განმასხვავებელი ნიშნები. ეს ის თემებია, რომლებსაც მოხსენებები იურიდიული ფაკულტეტის მეორე კურსის სტუდენტებმა წარმოადგინეს. ღონისძიების ორგანიზატორების განცხადებით მნიშვნელოვანია სტუდენტებისთვის მსგავსი ტიპის კონფერენციების გამართვა, რადგან აღნიშნული ინიციატივები მათი ცოდნის გაღრმავებას ითვალისწინებს. Შეხვედრას უმაღლესი სასწავლებლის პროფესორ-მასწავლებლები და სტუდენტები ესწრებოდნენ. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პრეზენტაცია, რადგან დარგობრივ ინგლისურში ბავშვები გადიან ახლა იურიდიულ ფაკულტეტზე ინგლისურ ენას თავიანთ სპეციალობაში და ამდენად ეს ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვებისთვის, რომ შეიძინონ იურიდიული ტერმინოლოგია, დაეუფლონ იურიდიულ ლექსიკას, იურიდიულ მასალას და ამ თემაზე გვაკაცყობილი მთელი პრეზენტაცია. თემა შეეხება რომ სამართლის სისტემას, ბრიტანეთის, ამერიკის და საქართველოს სამართლის სისტემებს, მათ განსხვავებებსა და ერთიანობას ფაზა ვისაუბრებთ და ჩვენ ვართ მეორე კურსის სტუდენტები და ვფიქრობთ, რომ ხშირად გავმართოთ ესეთი სახის პრეზენტაცია. მეცნიერებათა აკადემიასა და სამეცნიერო პრაქტიკულ დაწესებულებებს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. დოკუმენტს ხელი მოაწერეს მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტმა გიორგი კვესიტაძემ და კვლევითი ცენტრების ხელმძღვანელმა პირებმა. შეთანხმების თანახმად მხარეები ერთობლივ სამეცნიერო პროექტებს განახორციელებენ. შეხვედრას მეცნიერებათა აკადემიის წარმომადგენლები და სხვა მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. ამ გადაწყვეტილებით ნათლად ჩანს ახლო პერსპექტივა სამედიცინო კვლევითი დაწესებულებების რეინტეგრაციის აკადემიის შემადგენლობაში. ეს არ არის მხოლოდ ასე ვთქვათ ნოსტალგიური ოცნების აღსრულება, არამედ ეს არის ნათელი პერსპექტივა იმისა, რომ წარმატებით განვითარდეს სამედიცინო მეცნიერება. ეროვნულ აკადემიამ გადადგა ნაბიჯი და მოუწოდა წამყვან კლინიკებს, საქართველოში წამყვან კლინიკებს, სხვადასხვა კლინიკებს, რათა გავხდარიყონ ასოცირებული წევრები საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის. მიესალმებით, რომ ვიქნებით მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის ასოცირებული წევრი და ეს კიდევ უფრო გააღრმავებს ჩვენ მეცნიერულ მუშაობის მიმართულებას. სოფლის მეურნეობის მინისტრმა ოთარ დანელიამ, ევროკომისიის დირექტორატის ხელმძღვანელი, სამეზობლო პოლიტიკისა და გაფართოების საკითხებში ჯერარდ შუმან ჰიცლერი და ევროკავშირის ელჩი საქართველოში იანოშ ჰერმანი მიიღო. მხარეებმა ევროკავშირსა და საქართველოს შორის სოფლის მეურნეობის მიმართულებით თანამშრომლობის საკითხები განიხილეს. უწყების ხელმძღვანელის განცხადებით სოფლის მეურნეობა ქართული ეკონომიკის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მამოძრავებელი ძალაა. პირველი ემპარდის პროექტის ფარგლებში გამოყოფილი იყო 40 მილიონი ევრო, რომელსაც ამის კარგად შესრულებისთვის მოკლედ რომ ვთქვათ დაემატა 12 მილიონი ევრო, პლუს ემპარტ 2-ის ფარგლებში გამოყოფილი იქნება 50 მილიონი ევრო, რომელიც საბოლოო ჯამში გვაძლევს 100 მილიონ ევრომდე ინვესტიციას დარგში 7 წლის განმავლობაში და ბუნებრივია ესეც მოხმარდება სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარებას. განვიხილეთ საქართველოს როგორც ევროინტეგრაციის გზაზე მდგომი ქვეყნის სამომავლო პერსპექტივები და ძირითადი პრიორიტეტები, რომლებიც მოიცავს სოფლის მეურნეობის განვითარებას. მოხარული ვარ აღნიშნო, რომ ჩვენ გვაქვს საერთო მიზნები და შეხედულებები ქვეყნის ეკონომიკურ წინსვლასთან დაკავშირებით. საქართველოსთვის მნიშვნელოვანია ევროკავშირის წევრი ქვეყნების საუკეთესო გამოცდილებისა და ცოდნის გაზიარება. ასევე მნიშვნელოვანია ჩვენი ერთ გუნდად გაერთიანება. ჩვენ კვლავ ვაგრძელებთ ფინანსურ დახმარებასა და ტექნიკურ მხარდაჭერას. კლიმატის ცვლილების გამომწვევი მიზეზები, პრობლემები და მათი გადაჭრის გზები. ამ საკითხების განხილვას მიეძღვნა ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის მიერ ორგანიზებული მრგვალი მაგიდა. EBRD-ის ყოველწლიურ შეხვედრას საქართველოს მთავრობის წევრები, არასამთავრობო ორგანიზაციებისა და საბანკო სექტორის წარმომადგენლები დაესწრნენ. მხარეებმა პარიზის კლიმატის ცვლილების კონფერენციაზე მისაღები ვალდებულებები, მთავრობის პრიორიტეტები და დაფინანსების მექანიზმებიც განიხილეს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჰიდროენერგეტიკის განვითარება, რა თქმა უნდა, სწორი გზით განვითარება მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს სათბურის გაზების ემისიის შემცირებაში და შესაბამისად ამ მიმართულებით საქართველო გადადგამს
ძალიან მნიშვნელოვან ნაბიჯებს, რაც საბოლოოდ ჩვენი ეკონომიკის განვითარების წინაპირობა იქნება. კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებით მიიღეთ მონაწილეობა რამდენიმე ორგანიზაციამ და გარემოსდაცვის სამინისტროს წარმომადგენელმა. საქართველომ აღიარა, რომ კლიმატის ცვლილება ეს არის რეალური ფაქტი და შეიძლება მნიშვნელოვანი ზარალი მიაყენოს საქართველოს და ამ დროს აუცილებელი არის ქვეყანა ჩამოაყალიბოს მნიშვნელოვანი ღონისძიებები ადაპტაციის და მიტიგაციის კუთხით. სოფელ კარალეთში თევზის სადბორე მეურნეობა გაიხსნა. საოჯახო ტიპის ეს ბიზნეს წამოწყება საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირებს გაეროს პროექტის ფარგლებში დაუფინანსდათ. 2008 წლის აგვისტოს ომის დროს დაზარალებული ოჯახების სამეწარმეო საქმიანობას დღეიდან უკვე ოფიციალურად შეუდგებიან. სადბორე მეურნეობა გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციამ ევროპის დღის ფარგლებში გახსნა. პრობლემების გადასაწყვეტად, რომლებიც ქართულ მოსახლეობას გააჩნია და განსაკუთრებით დევნილებს, უმნიშვნელოვანესია აი ამ პროექტების დაფინანსება, ვინაიდან ეს უქმნის ოჯახებს მდგრადობას, რომ მათ საარსებო მინიმუმი და საარსებო წყაროები ჰქონდეთ და პირიქით კიდევ უფრო განვითარდნენ. აღნიშნული ფერმა კიდევ ხალხს უსვამს მათი კოოპერაციის დიდ მნიშვნელობას, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, რამოდენიმე დევნილმა ერთად შეძლო აღნიშნული ფერმის ასე ვთქვათ აღჭურვა და საკმაოდ დიდი პოტენციალის ასე ვთქვათ მომავალში ჩადება. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის სამინისტრომ ავთანდილ შენგელიას გამოფენას უმასპინძლა. მხატვარმა ექსპოზიციაზე 80-მდე ფერწერული ტილო გამოფინა. ხელოვანმა შეკრებილ საზოგადოებას ორი წლის განმავლობაში შექმნილი ნამუშევრები წარუდგინა. მშობლიური კუთხის პეიზაჟები, კოლორიტები და პორტრეტები ერთ სივრცეში განათავსა და გამოფენაზე მყოფი თითოეული ადამიანი ერთი დღით აფხაზეთში დააბრუნა. შეხვედრას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად დაესწრო. მართლა საოცარი ნამუშევრებია, რომელიც მეტყველებს იმაზე, რომ აფხაზეთის საზოგადოება კი არ არსებობს, არამედ ცხოვრობს სრული ცხოვრებით. და ერთ-ერთი კიდე ამის დამადასტურებელი ნიშანია დღეს აფხაზეთის საზოგადოების აქ ყოფნა ამ გამოფენაზე და ის, რომ ჩვენი ხელოვნები და მხატვრები ძალიან მაღალი დონის ოსტატები არიან. ხატავ ყველაფერს, უფრო მეტად, რა თქმა უნდა, ბუნებას, გავდივარ პეიზაჟებზე, პლენერზე და ადგილზე ხატავ, მაგრამ აფხაზეთს ახლა ვერ დავხატავ, იმიტომ რომ იქით ვერ მოხვდები და აქ რაც თავში მქონდა და რაც დამამახსოვრდა, ის გამოსახე ჩემ სტილოებს. ამეთ მაის თბილისში საერთაშორისო ლიტერატურული ფესტივალი იხსნება. აღნიშნულის შესახებ დეტალური ინფორმაცია მედიის წარმომადგენლებს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრმა მიხეილ გიორგაძემ და მწერალთა სახლის დირექტორმა ნატაშა ლომოურმა პრესკონფერენციაზე მიაწოდეს. ფესტივალის ფარგლებში დედაქალაქს მსოფლიოში ცნობილი ავტორები ბელარუსიიდან, უკრაინიდან, საფრანგეთიდან, გერმანიიდან, ინგლისიდან, იტალიიდან, პოლონეთიდან და ამერიკიდან ეწვევიან. სტუმრები ქართველ ავტორებს და მკითხველს შეხვდებიან. ფესტივალის ფარგლებში დაწესდა ნომინაციები და ყოველწლიური ლიტერატურული პრემია. კონკურსის შედეგებს შეაფასებს მწერალთა სახლის მიერ წარმოდგენილი ჟიური, რომელიც ყოველწლიურად შეიცვლება. ჩვენ ვაცხადებთ კონკურსს ხუთ სხვადასხვა ნომინაციაში. პირველად ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს, რომ ერთ-ერთი ნომინაცია საბავშვო ლიტერატურას ეხება, იმიტომ რომ ამ მიმართულებით აქამდე საერთოდ არ არსებობდა на, ასე ვთქვათ, არაფერი. ორივე პროექტი, მე ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ როგორც მთლიანად ლიტერატურულ პროცესების გააქტიურებას შეუწყობს ხელს, ასევე ეს იქნება ძალიან კარგი მხარდაჭერა ჩვენი წერილებისთვის. 30-მდე ღონისძიება არის აი ამ ერთ კვირაში, 5 დღეში ფაქტიურად. ეს არის საგამანათლებლო კუთხით ღონისძიებები, ეს არის შეხვედრები წერილებთან, ნების წარდგენები, დისკუსიები ძალიან საინტერესო. მონაწილე ყავს 20-მდე, ეს არის, ესე იგი, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, პოლონეთი, უკრაინა, ავსტრია, საფრანგეთი, დიდი ბრიტანეთი, პოლონეთი და ძალიან ისეთ საინტერესო და მრავალმხრივ ღონისძიებებს თავაზობთ.
შოთა რუსთაველის სახელობის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის მეორე კორპუსში სტუდენტთა მერვე სამეცნიერო კონფერენცია გაიმართა. Humanitarul da socialur mecnierebata fakultetis, bakalavriatisa da magistraturis studentebma mohsenebebi musikisa da teatrmtsodneobis, khelovnebatmtsodneobis, kinosa da mediis, kulturuli turizmis mimartulebit zarmoadgines. Konferentsiashi svadasva umaglesi sastavleblis studentebi monatsileobdnen. Დღეს გაიხსნა რიგით მერვე კონფერენცია თეატრისა და კინოს უნივერსიტეტში. ეს არის სტუდენტთა კონფერენცია, რომელიც გამიზნულია ბაკალავრიატისა და მაგისტრატურის სტუდენტებისთვის. ისინი მიზნად ისახავს ეს კონფერენცია, რომ სტუდენტებმა მიიღონ სამეცნიერო უნარჩვევები. დღეს თეატრალური უნივერსიტეტის მეორე კორპუსში გაიმართა მერვე საერთაშორისო კონფერენცია, სადაც მივიღე მონაწილეობა და წარმოვადგინე თემა თოჯინების თეატრის ფორმები და ტიპები და განსხვავება. Ძალიან მნიშვნელოვანი იყო დღევანდელი დღე ჩემთვის და ჩემი პედაგოგისთვის, რადგანაც ერთი წლის განმავლობაში ყოველ დღე ვმუშაობდით ამ თემაზე. დღევანდელი ჩემი თემა ეხება თბილისელ მხატვარს, ბენო ტელინგაძეს. ჩემთვის საინტერესო იყო ამ თემაზე მუშაობა, იმიტომ რომ ეს მხატვარი არის საზოგადოებისთვის უცნობი, მასზე არ არის ბევრი ინფორმაცია და მე დამჭირდა ამ ყველა კვლევების შეგროვება, იქ თქვათ ჩემი საპატარ-პატარა გამოძიებები და ესეთია, უფრო ეს არის არაბაზოების მხატვარი. სტუდენტებს აქვთ საშუალება, რომ ერთმანეთის ნაშრომები გაიცნონ, მოусმინონ, თუ მათი თანატოლები რა წარმატებებს აღწავენ და დიდი მადლობელი ვარ, რომ გამოიცა ესეთი კრებული სტუდენტური ნარკვევები, სადაც ჩემი მოხსენებაც შევიდა და მინდა, რომ წლევანდელ გამომსვლელს წარმატებები უსურვო. აღნიშნული კონფერენცია 2008 წლიდან ტარდება. ინიციატივა მიზნად ისახავს სტუდენტების კვლევითი საქმიანობის ხელშეწყობისა და წახალისების გზით სწავლების ხარისხის ამაღლებას, ღონისძიება საჯარო გამოსვლებსა და დისკუსიებში მონაწილეობას, სტუდენტური კავშირების დამყარებასა და სხვა პრაქტიკული უნარჩვევების განვითარებასაც ითვალისწინებს. კონფერენციის პარალელურად ახალი კრებულის სტუდენტური ნარკვევების წარდგინებაც შედგა. გამოცემა სტუდენტთა მეშვიდე კონფერენციის რჩეული მასალების საფუძველზე შეიქმნა. ეს კრებული გამოიცა სტუდენტების ნარკვევების საფუძველზე და ძალიან მნიშვნელოვანია ამის გამოცემა, იმიტომ რომ ეს არის პირველი, ასე ვთქვათ, დებიუტი ამ სტუდენტებისთვის, რომლებიც იმედი მაქვს, რომ შემდგომ დაფრთიანდებიან და შემდგომ დიდ წარმატებებს მიაღწევენ თავის პროფესიაში.